სვანურ სიმღერები ჩასაწერათ ჩვენ რამოდენიმეჯერ ვესტუმრეთ ქვემო სვანეთს, კერძოდ კი ჩოლურის თემს. ვიყავით აგრეთვე საგარეჯოში, სოფელ უდაბნოში, რომლის შემდეგაც ჩავიწერეთ თეთრი წყაროში, სოფელ დიდგორში, ესენი გახლავთ ეკომიგრანტები. ჩვენ ახლა ვიმყოფები დმანისში და ესენიც გახლავთ ზემო სვანეთიდან მეოც საუკუნის ბოლოს გადმოსახლებულები. ამ ჯგუფს ხელმძღვანელობს ბატონი გურგენ გურჩიანი და როგორც ბატონი გურგენი ამბობს, მათ რეპერტუარში არსებული სიმღერები გახლავთ სხვადასხვა დროს ექსპედიციებისას ჩაწერილი, მოძიებული და აღდგენილი. გურგენ, მოგესალმებით. მე მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ ესე გამართულად ყავთ გუნდი და მინდა მომიყვეთ, რომ აი როგორ მოხდით დმანისში, რას უკავშირდება თქვენი გადმოსახლება, რამდენი ოჯახი ხარ დღეს აქ და შემდეგ უკვე ამ ასამბლის თაობაზეც რომ მოგვიყვეთ. დიდი მადლობა რომ მოგზანდით და ჩვენი ანსამბლით დაინტერესდით პირველ რიგში და მადლობა მოგიხადოთ თქვენ. ჩვენ ვართ სვანეთიდან, სტეკის შედეგად 1997 წელს დიდი სტეკი იყო სვანეთში და ამ სტეკის შედეგად მოხდა გადმოსახლება ადამიანთა დიდი ჯგუფების და ერთი ჯგუფი მოხდა დმანისში. დაახლოებით 300 კომზე მეტი რა, ასეთი რაოდენობით და მოხდა ჩასახლება. აქ მოხდით, აქ ცხოვრობთ უკვე ამდე ამ ხნის განმავლობაში და გადავწყვიტე ჩვენ ახლა ჩვენი კულტურა, ჩვენი ძალიან გვყვარს და ვიცით მასალები გვაქვს და სვანური სიმღერის სიყვარულმა გაგვაბედინა ის რომ რაღაცნაირად შევკრებულიყავით და ერთადერთი მიზანი ჩვენი შეკრების ერთადერთი მთავარი მიზანი იყოს ახლა რომ აი ეს მივიწყებული სვანური სიმღერების აღდგენა და მუშაობა იყო მთავარი მიზანი. Oh.
გავდიოდი სოფლებში რა ვიცით ახლა მე ნონიშნულ მქონდა სად რამასალები იყო და მივდიოდი და შეიძლება მაგნიტოფონით და ხდებოდი ამ მოგუცებს მოდამნო სალატოს შეავედი მაგარი აი ერთი მაგარითი მოგიყვები იქ აღმოვაჩინე ძალიან საინტერესო მასალები გერგფირცხლამთან ასეთი არის მლოცველი ადამიანი უხუცესი კაცი რომელიც ამონიჭიერესი პიროვნება თვითონ როგორც ასეთი მომღერალი არ იყო მაგრამ ეს საქალობლები რა როცა რელიგიური დღესასწაულები ტარდებოდა არა თვითონ ეს ადამიანი როცას ის წარმართავდა წარმართავდა ერთ-ერთი ახლა იყო რამოდენიმე აი გამორჩეული ადამიანი ხლობნების როგორც ხევის ბერები იყვნენ ხო ასეთი გაახლე ხევის ბერის ინსტიტუტი ჩვენთან არ იყო ხო ასეთ როგორც ასეთი მაგრამ ჩვენ ახლა მახსისას თავის ფუნქცია აქვს ახლა მახს თავისი მაგრამ ეს მლოცველები არა გამორჩეული ნიჭიერი ადამიანები შედარებით მათ შეეძლოთ ამ წარმოთქმა ამ მლოცველების თავისი ისოდნენ ეს რიტუალები და ასე შემდეგ. აი ასეთი ადამიანი და შეხვდი. ესე გამარგან ჩავიწერეთ ოქრისტეს. ოქრისტეში ჩავიწერე ლაჟმეში. რა ტექსტი ამ ეს არის ესე იგი მთლიანად ამ ტექსტის არის საკრავული სიტყვებით დატირდა ხონძური. ახლა ამბობენ რომ ა და ჰა და ჰეი რამასო ისო სიმღერის იმ რიტმს იაყოლელი ბგერები არ არის ასე. ყოველ თავისი დატირდა. ო ქრისტე შელუბა ზორა Yeah.
მირმინქელას ვეძახი ჩვენ მარმალ მიეკეს ესეთი მალი ასეთი განსხვავებული სახელწოდები ვეუბნები და ორივე მართალია ესე ვერ მაგრამ აი ამათ აი შეჯიბრებოდი რა ჩამოგაგდები ვერ ჩამოგაგდები და ესეთი მიდის მაგრამ სინამდე მირმინქელა ეს არის ნაყოფიერება უშუალოდ ნაყოფიერებასთან დაკავშირებული რირარირა ჰორიორი ოსარია დონფარა ფარა ეს არის საკრალური სიტყვა ძალიან სერიოზული საკრალური სიტყვა და აღწერილი აქვს ჩვენ იმას მკვლევარის სხვათა შორის აღწერილი აქვს და ფარას ეძახიან როცა იმას თოვლის მურყვამს აშენებდნენ არა აი ჩამო მაშინ იქ ამ თოვლის მურყვამზე შუაში ჩაუტნევდნენ მარადეული ეს ანუ მას რა ციწოვანი ხეს იმას მაშავდნენ და იქ ჩამოკიდებდნენ ჯვარ ჩამოკიდებდნენ სასერს ჩამოკიდებდნენ ამ სასერს ეძახდნენ ფარას სასერი არის მაკალათია შესანიშნავად აქვს აღწერილი ეს არის უშუალოდ ნაყოფიერების ღვთაების ის არის წყავი ესე კი და ეს უშუალოდ ღვთაების ნაყოფიერების ღვთაების ეპითეტია ეს თვითონ წყავი და სასერი როგორც არის Hori hori wasari la dompara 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 hori hori wasari la dompara
ესე არა პოპულარული თემა ვიციეთ ჩვენ, მაგრამ საჭირო და უცილებელი და ამაში ამომყვნე ეს ბიჭები, ამაში გამომყვნე და ეს არის თითოეული ადამიანი გვირია. უზარმაზარი ანსამბლია, ესე იგი თავისი მოქმედებით, აა ესე ფაქტიურად მრავალი წელი დაგჭირდა რომ ამის ზამთარში და ამაში თვით წარმოედგინე, ჩემი საწერელი სიმღერები არის ერთ ხმაში ჩაგდებულების ძირითადად. ეს ფაქტიურად ამათვე გააწყვეს. რა თქმა, ერთად გავაწყვეთ ეს ყველა. ახლა ყველაზე მთავარი რა არის? ჩემი ბედნიერება რა არის, იცი? უკვე მოვიდნენ ახალგაზრდათაობა მოვიდა. ეს არის ბედნიერება. ამა ახალი ისიც ესენი როგორ დააინტერესებს? აა, მოვიდნენ კაცო, მოვიდნენ. ჯერ შეყვაში და მე რა უკვე გახდნენ ისინი რა, ჩვენზე მეტი ფანატიკოსები გახდნენ უკვე. და წარმოიდგინე, ხომ უსმენ როგორ ის რა ძნელ სიმღერებზე? ჯერჯერობით ბანში მყავს ესენი. მარა მალე პირველ მეორე ასე უკვე მთლიანად დაინტერესებული არიან ყოველს ამ საგალობლების შესწავლით არიან დაინტერესებული. საოცარი ბავშვები არიან, საოცარი პიროვნებები არიან. ო დოღაჭყედა ჯგრაგს, გრაგის კუკურიას მუქიშან ხამას კი ო კი სამუსიკო ფოლკლორის პლეორი ვლადიმერ ახობაძე ამბობს: სვანებს ისიავთ გამჯდარი სიმღერისას ფერხულის ჩაბმა, რომ ცირეწლოვანი ბავშვიც კი არასრულებს სიმღერას ფერხულის გარეშე. ამის ნათელი მაგალითი გახლავთ ადრეკილა, რომელსაც თქვენ ახლა მოისმენთ და ნახავთ.
ჩაშკა.